Специалур брифинги културиста да зевта датсвис сааминистроши министрма Гурам Одишариам да кинорежиссорма Георги Овашулма Карлови Варис кинофестивалзе мигцеулу цармотебасан дакавширебит гамартес. Карлови Варис 59 საერთაშორისო кинофестивалзе ქართული кино მთავარ საკონკურსო პროგრამაში პირველად მოხვდა. Георги Овашулис სიმინდის კუნძულის მსოფლიო პრემიერა ფესტივალის ფარგლებში 9 ივლისს მოეწყო და 12 ივლისს ფესტივალის დასკვნით ცერემონიაზე მთავარი ჯილდო როლის გლობუსი გადაეცა. Фильм ეროვნული კინოცენტრისა და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სააминистроს დაფინანსებულია. Ეს ფილმი არის საოცარი, ეს არის ადამიანზე, სამყაროზე, ეგ არის ტკივილზე, სიხარულზე და ნებისმიერ კუთხეში პლანეტის მას ნახავენ ისე რომ ქართული სინამდვილეც არის, მაგრამ ეს არის მათი პრობლემებიც. ეს ძალიან დიდი გამარჯვება რა თქმა უნდა მთელი ჩემი გუნდისთვის, ვინც მუშაობდა ამ ფილმზე და ძალიან დიდი გუნდისთვის. ასევე რაც ყველაზე მთავარია ჩემთვის, ეს არის ჩემი ქვეყნის გამარჯვება და არ დაგიმალავთ და მე ძალიან ამაყვარ ამის გამო რომ საქართველოს სახელი ვთქვა ესეთი მაღალი რანგის ფესტივალზე მთავარ კონტექსტში გაჩნდა.